Studiano Meri Rua Brundeba Birda Piretirshi Shegakhsenebt that Rom Gadatsemas Uzghvebit Liza Kveselava Tatia Arabidze da Meilia Chachibaia Chveni Stumbrebi Arian Zaza Siamashvili da Malkhas Topuria Gamemshvidobisa Kidev Ertkhel Gasaputrebit ki Mat Vints Akhla Shemogvirtda Chvens Kveqanashi Dges Arsebul Politikur Vitarebaze Minda Mevisaobrot Sait Miekaneba Politikuri Christus Rigi, Kis, or the same window, the dames was shaky twa, Queni as Positiagoria, but on Malhas, Trump head of Trump, I hope him a president, Moko Dites or Sauber, Imazrum, Titkos, Missy, and a Shaule, a pericopilla, Homtatia. Ilia, to Shelbadava, Mate, Ramdim, Tristini, Romichal Saka, Shulisa, Samartlo, a great of the bully pijak, every sack meses, and that's Hram million Laris Gaplan was a hunting for budget, Dan, Dabamas. Samartlo. Chuan movismet Mikhail Saakashvili's sitqva saatnakhevriani titkmis da am saatnakhevris ganobashi ar gvismoda akhali araperi vismedit kho tavis martlobas rogor tsina sasamartlo protsesebze tumtsa ganzakutrebit erti araadekvaturi fraza momkhsa me piradat qurshi da tkniat sazogadavebas printsipshi shemdgobshi ketteboda amaze ganzkhadebebi batom akhas tkuen tu movismet rodesats man tkva rom Sandra Rulovsis kharjebi iqo akedan natsili da ara misi da mosamartles pirdapir mimart და რატომ არჯის განსაჯელი სკამზე მასთან ერთად მისი შვილების დედა მეუღლე სანდრა რულოვსი და აი დროებით რომ კანონმდებლობას თავი დავანებოთ კაცური სიტყვაა ეს და ასევე ჩემი აზრი სოციალურ ქსელში ცოტა იუმორისტულად გამოთქვი კიდევაც მან წინა სასამართლო პროცესზე ვანო მერაბიშვილის ფაქტიურად აღ კიდე და თავიდან დაჭერა და ის და სულ ყავს რაღაცა ესე ვთქვათ ეხლა თავის სულს მიადგეს გადაბრალების ადგილს მე არ გამოვიცხავრო დედამის მიადგეს რომელიც არანაკლები ნუ დედამის ფლანგვა უკვე რაღაც რა მილიონებს არა მილიარდამდე ასული იმიტომ რომ ერთლარად ეს ქალბატონი დაეუფლა საკმარისია გეპის მესამე კორპუსის უკან მდებარე არსებული სტადიონის ფართობები ვნახოთ და ამ ყველაფერს დაეუფლა ქალბატონი რომელიც მანამდე ერთოთახიან ერთოთახიან ხრუშოვკა ბინაში ცხოვრობდა პეკინის ქუჩაზე და ეს დღეს კროელასავით უმდიდრესი უმდიდრესი ვუმენ ქალბატონი არის და კორუფცია სად იყო გაოცებული სახით კიდო ალბათ დედამისაც მიადგება თავის შვილს რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე სწავლობდა და ეს მას ნორმად მიაჩნია და მე ფიქრობ რომ ყველაზე კარგი იქნება მეთქი რა თქმა უნდა ეს ხუმრობით რომ სააკაშვილი გამოუშვათ დავნიშნოთ ნაციონალური მოძრაობის პროკურორად და დარწმუნებულია ნაციონალური მოძრაობის ფულიან და ზედაფენა იქ უფლო არავინ არ არის არც ერთ წევს გარეთ არ დატოვებს ყველას ისე ჩარჩის და მან ზუსტად იცის ვის რამდენი და რამდენი აქვს ნაჭავი მასზე კარგად ეს არავინ არ იცის სხვა შორის ამ ციფრებზე თქვენ ახლა ახსენეთ რაღაც 9 მილიონი ეს კოსტუმების საქმე ერთ-ერთმა მისმა თანა პოლიტიკოსმა კარგად ახსნა ეს არანაირი კოსტუმების საქმე არ არსებობს იმიტომ რომ ეს იყო უბრალოდ რომ გაეფეტიშებინათ ადგენ და კოსტუმები დაყარეს და ვითომ ამის გული აქ ისეთ ხარჯებზია საუბარი ჩამოსვლა საუბარი ხარჯებზია მაგრამ აი ეს ხარჯებზე რომელიც საერთოდ არ არის საუბარი პროკურატურისგან განსხვავებით და მეზნეობრივად ყოველთვის მაწუხებდა და მაწუხებდა ესეთი რამდენიმე ადამიანი მაწუხებდა სააკაშვილის დროს ძალიან ძალიან მიყვარს ბავშვობიდან ერთ-ერთი ესეთი ქვეყანა არის სუპატარაობიდან დაიწყო ეს კარლსონმა გამოიწვია შვეცია და შვედები რაღაც ძალს მერე აბა იყო მიხარო და მერე ჰოკეისტები იყო რომლებიც რუსებს ამარცხებდნენ შეათ მიხარო აი ძალიან მიხარო და ეს მხიარული შვედი ხალხი და ამ სააკაშვილის დროს ამ ქვეყნისადმი ნელ-ნელა იმიტომ რომ ვიღაც შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი კარ ბლინდმა განაცხადა და ნუ რეებს იძახის იცი რომ მეგის ქარდავა მაგარი კაცია გაუბადე ხას ყველაფრის მკადრებელია ესაზო ეს ადამიანები რომელზეც ჩვენ საუბრობთ თუმცა სწორია თუ არა ის რომ დღის წესრიგში ისევ ნაციონალური მოძრაობა ნიკა მელიას გამოკეთებული განცხადება და მიხეილ სააკაშვილი დღის დილიდან საღამომდე მედიის გარკვეული ნაწილი და პოლიტიკოსების გარკვეული ნაწილი სწორედ მხოლოდ საუბრობს მიხეილ სააკაშვილი. თუ ჩართავ ჩვენ ტელევიზიას, სხვადასხვა ტელევიზიას, მაგალითად დილით დაიწყებენ საუბარს მიხეილ სააკაშვილით, შუა დღეს უკვე მისი ექიმი გამოდის, მისი უფლებადამცველი საღამოს საუბრობს. აი დღის წესრიგში მხოლოდ და მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი ყავს ნაციონალურ მოძრაობას, მედიის გარკვეულ ნაწილს და ქართულ ოცნებასაც როგორც ჩანს ეს ხეირს აქვს. ამ შემთხვევაში ჩვენ თანაც შევუახცე ამას და ამაზე საუბრობთ კონკრეტულ შემთხვევაში და ეს კარლ ბლინდი რაზე გამახსენდა, რომელიც მოგვიანებით აღმოჩნდა რომ რაღაც გაზპრომთანაცაა დაკავშირებული ეს რუსეთთან მე უმარი კარბინდი და აღმოჩნდა რომ თურმე მას ჰქონია რაღაცა ციცქნა ბრიუსელში რაღაცა ერთი ოთახი ნაქირავები მისი ცოლი კარბლინდი მისი მეუღლე და კიდე ერთი ორი ალბათ ბეჭდავი მდივანი
არასამთავრობო შეუქმნიათ და ლობისტობის არასამთავრობო და საქართველოს ბიუჯეტიდან ამ გარე წარს, იმიტომ რომ ეთქვა სისულელეები, რომ მეგის კარდავა სწორად აწა, რაღაცა იდგა და რაღაც სისულელეები ესაუბრა და ჩვენ ყოველდღე საინფორმაციო თუ კალბლინდმა განაცხადა და კალბლინდი ვინ ოხერია, ყოფილი საგარეო საქმეთა ქვეყნის ყოფილი გადახდილი არის 4 მილიონი დოლარი. ამას ქვია ოფიციალურად იმის დაქირავება, რა ქვია, ლობისტის დაქირავება და ერთა და რეალურად ეს არის ჩვეულებრივი ქრთამისტობა და ჩვეულებრივ თავზე მოსახლეობის თავზე ლაფის დასხმა. ბატონ, ახლა მე მოგვს ერთი შეკითხვა იგივე ბატონ ზაზასთანაც. ისევ დაუბრუნდეთ სააკაშვილის სასამართლოს თემას, იქ გაჟღერდა ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა მისი მხრიდან, რომ მე იმედი მოგვს უახლოეს მომავალში დავტოვებ გისოსებს და მიხსნის მოსახლეობა და რაღაც თითის დაქმევით მოუწოდებდა თითქოს მოქალაქეებს და ათობით ადამიანი იყო, მე ვიყავი პირადად მაშინ მიხალ სააკაშვილის სასამართლოზე და აანონსებდნენ ისე, რომ იქნებოდა მასშტაბური აქცია და გადაკეტავდნენ აღმაშენებლის ხეივანს, თუმცა აღმაშენებლის ხეივანის გადაკეტვა კი არა, თითქმის რამდენიმე ათეული ადამიანი იდგა მხოლოდ. თუმცა მიხალ სააკაშვილმა იქ გააჟღერა ფრაზა, როგორც აღნიშნე დასაწყისში, რომ მას ჰქონდა იმ ადამიანების იმედი, მხარდამჭერების იმედი და ის უახლოეს მომავალში დატოვებდა გისოსებს. რაზე დაყრდნობით საუბრობს სააკაშვილი? ხომ არა ამზადებს ნიადაგს? სულ სვამი ამ შეკითხვას, რა ხომ არ მზადდება ნიადაგი იმისთვის, რომ ან მისი ექსტრადირება მოხდეს უკრაინაში და ასევე გაუსვამ ახაზი იმასაც, რომ ის არის ჯერ კიდევ უკრაინის მოქალაქე და რაღაც ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დაპირისპირებული მოსაზრებები ჰქონდა და დავასწრებაში შეიძლება, იმიტომ რომ მათაც პრობლემები ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაც ნიადაგს ამზადებს ამ დროისთვის მიხალ სააკაშვილი ქართული ნება და ნაციონალური მოძრაობა ერთად და ესეც მათი გარიგების ნაწილია, რომ რაღაც ფორმებით დაიხსნან მიხეილ სააკაშვილი მიუხედავად ჩვენი პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის უარისა. მოდი ესე ვთქვათ, რომ მიხეილ სააკაშვილი პიროვნება, რა ეხა მე იმაზე ავლაპარაკობ, ვიღა თავმერტყმულზე, რომელსაც მიშავ სიცოცხლე მაჩუქა და რაღაც საწყალ ადამიანებზე ავსაუბრობ და არც სურვილი მაქვს მათ დავცინო ან რაღაცა. მე ბახი ვისაც ტვინი მოეკითხება ყოველ შემთხვევაში მათ ბიუჯეტებს და მათ ქონებრივ დეკლარაციებს თუ გადავხედავ, ძალიან კარგად მოეკითხება, ტვინ იმდენები აქვს დაშოვნი, ეს ნაციონალური მოძრაობის ელიტას გულისხმობ, მათ შორის ისე თავს რო იდებილებს მაგალითად უგზარწეკლაური, ისაც კარგი გასუქებულია, ისე თუ კარგად ჩაუგვირდებით და მის ქონებრივ დეკლარაციებს გადავხედავთ, რომელიც შემთხვევაში ქონებრივ ვითარებას გულისხმობს, ძალიან ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის უბრალო ფანატიკოსი საწყალი ადამიანები, ნუ ეს მათი და ის ნუ ეს არ შეიძლება ეს დაცინვის თემა იყოს, მაგრამ შეიძლება გაგვეღიმოს რაღაც რაღაცებზე. მათვისაც კი ეს ადამიანი იქცა უკვე პრობლემად. მე ვლაპარაკობ ქართული ისობის რეალურად პრობლემა არის, პრობლემაა ქვეყნისთვის, ეს რეალობა არის და ეს მიხეილ სააკაშვილი არის სერიოზული პრობლემა. აი ლამის დასხდება ერთად იმჩელონ, რომ როგორ მოიჩილონ და თან ის ფანატიკოსი ადამიანებსაც უნდა გაუფრთხილდნენ მათ გზნობებს, ხო? სააკაშვილი უკვე მზად არის ყველაფერზე ხელი მოაწეროს, დააჭერინოს ყველა, უღონდ გაუშვან, იმიტომ რომ დაიღალა გმირობით, გმირობით მესამე დღესვე დაიღალა, მგონი ერთი ღამე რომ გაათენა, დამთავრდა. ეგ შიმშილობაც ფარსი იყო. ხო, შიმშილობა ნუ რა იყო, კი ვიცი, კაც ღიპი გაეზარდა შიმშილობისა და ხონები ჩამოეკიდა და ხა ნუ კარგი ხა რა დავიჭერდო. ხა ნუ კაი შიმშილობდა, მაგრამ სუკარ შიმშილობის სახეობა, აი ისეთ შიმშილობდა რა, რომ ცუცაჭველებს. რატომ ახლა ცოტა ფერფრთალი არის ეს სამართლოებზე? ფერფრთალია, იმიტომ რომ გისაგავს ახლა ამ სიტყვას შემთხვევით არ ცხოვრობ, სერიოზული ფსიქიატრიული პრობლემები რეალურადაც არის უკვე მართლა გამოჩენილი, რა ეს არ ართავისუფლებს პასუხისმგებლობის გარდა და ამისთვის გვაქვს სპეციალური დაწესებულება, სადაც ფსიქიურად შეშლილი პატიმრები თავსდებიან და უკეთეს შემთხვევაში იქ შეიძლება გადავიყვანოთ, რაც მასეკუნდის კანონდებთან. ეს ასოციაცია გაგიჩნდათ მის განცხადებებს რო უსმენთ, ჯანსაღი აზროვნებაც კი დაკარგა მან. მე ყოველთვის ჩასაღი აზროვნებ არც იქამდე გამოირჩეოდა იმ მე უწინოდ რაღაც წინადადებებს ლოგიკურად მაინც ალაგებდა და ეხლა თავის მეუღლის ხარჯებზე საუბრობს, მე რატომ ვარ ციხეში სანდრა დაიჭირეთო? მე მის ქცევებზე არასოდეს არ მქონდა რომ ის სრულიად ჯამთელი არის, უბრალოდ ეხლა იფეთქა ამდენი ემოციური ფონის ნიადაგზე, ეხლა ის ჰავსტრუკის ღეჭვა და ის თვალების მოძრაობა, ვისაც ახსოვს ეხლა არ ჭირდება ამ ფსიქიატრი იყო, აი ეს თვალები, აი უბრალოდ ეს ხო პრინციპი ფსიქიატრის ახლარება საჭირო. მე გულწრფელად ვამოფილია გინდა დამიჯერე და რა ჩემთვის ის კადრები CNN-ით, რომელიც CNN-ით გავცადა, იყო ტრაგედია. ვიღაცებმა მართლა ტრაგედია იყო. აი, იმიტომ კი არა, სააკაშვილი მткиოდა ქვეყანა და ეს აი ეს ხალხს ეს ხავთ არჩეული, ხო? ეს ნახავ სოფლიო, ხო? ეს ნახავს, თუმცა დღეს ისევ პრობლემას წარმოადგენს მიხეილ სააკაშვილის პერსონა და განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაშია ქართული ოცნება, რომელმაც აბსოლუტურად არ იცის, დაბნეულია რა უნდა მოუფიქროს მიხეილ სააკაშვილს და ამისთვის ალბათ გეგმები მზადდება. ქვეყნის პრობლემა არის ის, რომ ქვეყანას არ აქვს ნორმალური გენერალური პროკურორი.
და რა გამოსავალი არსებობს? Ну გამოსავალი თუ აღარ არსებობს, ჩვენ უნდა ჩავალაგოთ ჩანთები და ну რაღაც. Რა გამოსავალი? შესაბამის ქვეყანაში, რომელიც მიგვიღებს ან არ მიგვიღებს, ან ცადოთ, როგორც მიდიან ასობით ახალგაზრდა რო ჩავლენ გერმანიაში, აწევენ ხელებს და გნებდებით, ჩაგვარდებით. ჩვენ არ ვაპირებთ არსაცასვლოს, აქ მე მართლა არ ვაპირებ, მე უკვე ну არც აღარც ასაკი მიწყობს, აღარაფერი აღარ მიწყობს ხელს, სადმე წავიდე. და ისედაც არასოდეს თუცა როდესაც თქვა ახალგაზრდა ვიყავ, მქონდა რაღაც საშუალებები და მაგრამ არანაირი სურვილი არ მაქვს რომ ამ ქვეყანას მოუწყდე. უბრალოდ რისი თქვა მინდა, ეხლა ჩვენ რამდენჯერმე გავაჟღერთ ამ სტუდიაში, წინა დღეებში სხვა სტუმრებმა თქვენთან გააჟღერეს 17-ში თქვა ის რასაც გეკმოთ, ხო? იმ გეგმის წარდგენას იმ ადამიანებთან ერთად წარდგენას. დიდი ინტერესი გამოიწვია ხოთაშორის საზოგადოებაში 17 დეკემბრის ფაქტორი. რო რა რა რას გეკმავთ? აი მეც მეკითხებიან და რა რას აპირებთ, რას ფიქრობთ? ეხლა თითქოს 17 დეკემბერი ერთი დღე არის აღებული და თითქოს ახლა მეტი არაფერი. რამხელა წინა სამზადისი იყო ეხლა თქვენ ასე თუ ისე ზოგიერთები ალბათ ატყობდით. მე პირადად აი ჩემ თავზე გამოვცადე და გადავიტანე. რამხელა კიდე გძლდება სამზადისი? მე არ ვამბობ რომ რაღაც იდეალური რაღაც სცენა დაიდგმება და
холод ეს დედამიწა დაიყოფა, საქართველოს დაიყოფა კეთილებად და ბოროტებად, პირიქით შეიძლება აბსოლუტურად შეუთავსებელ ადამიანებთან და მე მომიწევს ისეთ ადამიანებს გვერდზე დადგომა, რომელსაც არც მევსი ამონებ და ატანა მოგვიწევს ერთმანეთი, უბრალოდ ჩვენ უნდა ბეძებოთ გამოსავალი. გამოსავალი, იმიტომ რომ შეუძლებელია, ეხა ვინმე სხვანაირად თუ არ გაიგოს და სხვა ჩემს სხვა ინტერპრეტაცია არ მიეცეს, წინასწარვე განსაზღვრო ამ ორი ურჩხულისგან, რომელიც არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, უფრო რომელში მეტი ნაციონალია და რომელში მეტი მეოცნებე. ხო, ეს უკვე საკითხავი გახდა. უკვე საკითხავი გახდა მართლა, რომ პროცენტულად რომელში ოცნება უფრო მეტია ნაციონალურ მოძრაობაში თუ ნაციონალური მოძრაობა ოცნებაში, ეს მართლა საკამათო თემაა და დიდ განსხვავებას ვეღარ ვხედავთ ახლა იმ აპატე მართლა ვეღარანაირ განსხვავებას ვეღარ ვხედავ, ისევე როგორც თქვა ჩემთვის თავის დროზე მოქალაქეთა კავშირის ჩარაცვლება ნაციონალური მოძრაობით და ამ დროს პირდაპირ მოქალაქეთა კავშირიდან გამოსული ელიტარული გუნდი იყო. რატომღაც უბრალოდ სხვა სახელები დაირქვეს ახლა და ვიტალი ხაზარაძეს ულოშაი მოპარსეს და კობახიძეს ვადარებ მე ვიტალი ხაზარაძეს. არაფერი არ შეცვლილა ჩემთვის, მართლა ვიძახიათ და დენი ისედაც ბოლოცას ახლა ვისაც ახსოვს დენი ისედაც უკვე მოსული იყო და რაღაცას ისედაც ხდებოდა, კი მართალია. თქვა ორლაირიანი გაიშნიკი გაქრა, მაგრამ გაჩნდა მილიარდერი, მილიონერი ვანო მერაბიშვილი, ორლაირიანი გაიშნიკის მაგიათ, რაც ჩემთვის დიდი შვება არ არის, პირდაპირ ვიძახი რა, არანაირი განსხვავება არ არის. ესე ორლაირიანი გაიშნიკი მე მერჩივნა, რაც მე დამმართეს ახლა უახლოს ხანში ქართული ოცნების პოლიციონერებმა, მართლა ორლაირიანი გაიშნიკი კი არა, 20 ლარიანი და 200 ლარიანიც მერჩივნა, მაგრამ ნუ შევეშოთ ახლა უკვე გასული არიან მართლა მომსახურების ზონიდან. მაგრამ ორივე ცუდი იყო, მაგრამ თქვენ არჩევანზე საუბრობთ, ხო? გაიშნიკი როგორ შეიძლება მოგწონდეს? არა, არანაირად კორუმპირებული ხო? როგორ შეიძლება კორუფცია მოგწონდეს თუ ჯანმრთელი ხარ ადამიანი, ხო? როგორ ხო გინდა რომ ჯანმრთელი ქვეყანაში ცხოვრობდე, ხო? აი, როგორ შეიძლება ეს მოგწონდეს? არა, მე რაზევ საუბრობ? მე ვსაუბრობ ამ ორი ურჩხულის დასრულებაზე, რომელიც აი რეალურად კიდევ ამბობ, ხო? ჩვენ გვაქვს შიში, ქართულ ოცნებას აქვს შიში, რომ თუ სააკაშვილს გაუშვებენ, ხო, ისე აბსოლუტურად დაკარგავენ საბოლოოდ იმ აქ აი შეჭენ ლაურჩეველს რა და რო ამბობენ, რომ აი რა გინდა მიშა ხო დავიჭირეთ, ხო, და უცბად მიშა რო გამოუშვანა, იმასაც კი დაკარგავენ და დამთავრდება, უბრალოდ დამთავრდება და დამთავრდებიან ძალიან ცუდად და ქვეყნისთვისაც ცუდად, იმიტომ რომ ისე მინდა შექმნას ის ბოროტება, ის ბოროტება შექმნას, მე თუ წავალ უარესი ბოროტება ეს შექმნას. კი, არა, რეპლიკა მინდა გითხრათ განაგზეთ, დამამცირებელი თუ არის თუ არა საზოგადოებისთვის ის, რომ ქართული ოცნება ვერ უზრუნველყოფს სააკაშვილის საქმეზე სამართლიანი პროცესის წარმართვას, მაგალითად პიჯაკების საქმეს უწოდებენ მილიონობით ლარის გაფლანგვას, გირგვლიანის საქმეზე სააკაშვილის პიარი მძლავრობს, ხო, უფრო მეტად და ამ პიჯაკების საქმეზეც სახელი თვითონ მოიფიქრეს და საზოგადოებას არწმუნებენ, რომ პრეზიდენტმა რამდენიმე პიჯაკი ჩაიცვა და ამის გამო მას პატიმრობას უშჩიან. ანუ პიარისტული თვალსაზრისით უგებს ნაცმოძრაობა ქართულ ოცნებას. ილია, მე სააკაშვილის გამზდელი ბიძისგან განსხვავებით ქართველ ერზე მაქვს ძალიან დიდი წარმოდგენა და იმიტომ არა რომ მინდა ესე იყოს, იმიტომ რომ მართლა აი თითოეულ გლეხის ოჯახში შედი და ელაპარაკე, იმ ხელა მაღალი ინტელექტით შეხვდება ადამიანი, რომ აი დაწმებულია საშუალო სტატისტიკურ ევროპელზე წინ დგას, აი საშუალო სტატისტიკური კარტა მე ესე ჩვენ გამოკითხებს რომ ვატარებთ ჟურნალისტები უბრალო ადამიანებთან რაიონებში, სოფლებში, სრულიად უბრალო ადამიანებთან, რომელსაც უმაღლესი არ აქვს დამთავრებული, მაგრამ იმ ხელა შინაგანი ინტელექტია ქართველ ადამიანებს, ხა ის თვლის რომ უნდა უტყა აწამო და სააკაშვილის ბიძა, მე არ ვთვლი ესე, მე ვთვლი რომ ამ ადამიანს პატარა მოფერება, პატარა ხელშეწყობა და ეს იქნებოდა შვეიცარიას, აი ყველა მონაცემი გვაქვს ბუნებრივი, აი ყველანაირი მონაცემები გვაქვს, ღმერთმა მოგცა რომ აი რამდენიმე ცივილიზაციის, რამდენიმე ქვეყნისთვის სასიცოცხლო ინტერესი ვიჯდეთ, ხო, სასიცოცხლო ინტერესი ვართ სომხეთისთვის, სასიცოცხლო ინტერესი ვართ აზერბაიჯანისთვის, ნიშნო უმნიშვნელოვანესი ვართ რუსეთისთვის, უმნიშვნელოვანესი ვართ, ეხლა მოდი პირდაპირ ვთქვა რომ რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანი აქ თუ ვთქვა ჩვენ დავაყენებთ რაღაც რაკეტებს რუსეთისთვის უდესი პრობლემა იქნება, ხო, ეს ცალკე გეოპოლიტიკური თემაა, ხო, რუსეთის მზად არის იმის გარანტიები, ვთქვა შეგვიძლია ბევრი სავაჭრო გვაქვს, ხო, ძალიან მომხიბლელი ვართ დასავლეთისთვის, ეს ჩვენი კოზირია, მე ძალიან მიხარია რომ ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენ ვართ მომხიბლელი, ევროპისთვის ვართ მომხიბლელი, ჩვენაც მომხიბლელი ჩინეთისთვის, ჩვენ იმ ტრასაზე გავდივართ, შავი ზღვის პორტი და შემდეგ სარკინი გზო გადაადგილება ჩინური ვაჭრობისთვის, ეს ჩინეთის ბაბადია და 0.1% არის საქართველოს ალბათ 10 წლის ბიუჯეტი, ხო, ის ხო სასწაულ თანხებს და სასწაულ ბრუნვაზეა საუბარი, ჩვენ ყველა მონაცემი გვაქვს, ჩვენ გვაქვს სამთო კურორტები, ჩვენ გვაქვს საზღვაო კურორტები, ჩვენ გვაქვს
ხე, ჩვენ გვაქვს ყველაფერი გვაქვს. სოფლიო ძალიან ხაზები საქართველოს გავლით უკავშირდებიან აზიას. უმნიშვნელოა ეგაც წაბაგეთ, ჩვენ ეგაც წაბაგეთ. ჩვენი არაფერი არ დავიტოვეთ, ხო, ავიახაზები მაგაში როდესაც ჩვენ უნდა შოულობდეთ მილიონებს, ვერაფერს ვერ შოულობდა აგერ. ეხლა ირკვევა პეტრე მამრაძეს უსმენდი, დღეს ორი სიკეთე დაგვჩა რა, რკინიგზა და ეს მილი რომელიც ვთქვათ სომხეთი და იმის გაყიდვაც დომებიად ვერ მოასწრეს თურმე რა და ეხლა შეშფესენი დაამთავრებენ და საკონტროლო გასულას გავკეთებენ. ბატონო ახალს, ჩვენ საუბრობთ ცვლილებებზე და გამოსავალს ხედავთ ისევ და ისევ ცვლილებებში, რა თქმა უნდა, თუმცა აქვე არ შემძლია არ გამოვეხმაურო საკონსტიტუციო ცვლილებებს, ეს არის მიმდინარე კვირის აქტუალური თემა. თქვენ იცით ბატონო ზაზამ, თქვენ ამ კვირაში გამოვიდა ირაკლი კობახიძე და ხელი თითი დაუქნია საკანონმდებლო ორგანოს ტრიბუნიდან ოპოზიციას და უთხრა, რომ ქვეყანაში პროპორციული წესით 2000 თუკი 2024 წლამდე გაიმართება არჩევნები, ის არ იქნება პროპორციული წესით და არც 2%-იანი ბარიერი, რომელსაც ჯერ კიდევ 2016 წლიდან ყირდებოდა ქართული ოცნება. მატყუარა ხელისუფლებამ პირდაპირ უწოდებ ეს პირობაც დაარღვია. თუკი 2024 წლამდე იყო ნავარავდა შარმიშელის დოკუმენტის ერთ-ერთი პუნქტია სხვათა შორის, ეს რომელზეც ხელი მოაწერეს, თუმცა შემდგომ მისი ანულირება გამოაცხადეს, მაგრამ ერთ-ერთი პუნქტი ნათლად წერია, რომ 2020 წლის შემდეგ ყოველი არჩევნები უნდა ყოფილიყო 2%-იანი ბარიერით და იგივე, რაზეც ახლა საუბრობდი, პროპორციული წესით. ამაზეც მოგვატყუა ქართულმა ოცნებამ და უკან წაიღო მისი სიტყვები. როგორ ფიქრობთ, ანუ ქართული ოცნების პირობებში ამ ყველაფერს აზერ ჩვენ ახლა საუბრობთ, თუნდაც იგივე ცვლილებები უკეთესობისკენ, არჩევნები და ასე შემდეგ, მას შეიძლება არანაირი დანაპირებს ასრულა არასრულებენ და ყველანაირად ცდილობენ, რომ სავარძლები შეინარჩუნონ და სავარძლებისთვის იბრძოლოთ. როგორ უნდა ველოდოთ პროცესების განვითარებას ახლოსზე? იგივე ირაკლი კობახიძის განცხადება შევაფასოთ პირველ რიგში, როდესაც თქვა, რომ გარკვეული სუბიექტების ქმედებაზე იქნება დამოკიდებული რა გადაწყვეტილებას მიიღებთ ჩვენ, რომ კობახიძეს თავი იმდენად სახელმწიფო წარმოუდგენია ამ ადამიანს? ვიცენთო ირაკლი კობახიძე მასემ თქვა და მას თავი მართლაც სახელმწიფო წარმოუდგენია, როდესაც აი ესეთ განცხადებას აკეთებს. თუ ჩვენ კეთილნებას გამოვჩენთ, მაშინ ჩვენ გავიღებთ წყალობას პატარა პარტიებისთვის. რას ნიშნავს მისი ასეთი განცხადება? ეს არის ადამიანის სიტყვებია, ეს შეურაცხყოფა, ვერც ხდება ის, რომ საზოგადოებას მიაყენა შეურაცხყოფა, გაიღებ წყალობას, რა წყალობას გაიღებ? და მართლა თმებით უნდა გითხრიოს კაცმა და პანჩურები გითხას იმდენი კადრე უკვე რა, ხო პირდაპირავობ, ხო და კონსტიტუციონალისტი ქვია და კაცა ჩვენ კომისიის წევრებს 3700 ადამიანს ხელი და გადასცა არარსებულ პარტიას. ანუ ხალხს რასეუნებიან ბატონ მახას ამ დროს, რომ ჩვენ აი ასეთი ძალიან დიდი მიღწევა იყო ეს ჩვენი პროგრესის გადაწყვეტილება, მივიღეთ და ახლა უკან მიგვაქვს ეს გადაწყვეტილება. ეს ბავშვი უზდელობაზე გადავიდა, ეს ტუტუცი ბავშვი გადავიდა უზდელობაზე, წყალობას გავიღებ, ხო აცხადებს ესეთ რაღაცას? უკვე ტუტუცი უზდელი, ეხა თუ იმას აინტერესებს ჩემი პირადი აზრი, ხო 2%-იანი ბარიერი კი არა, ბარიერი 10%-ამდე რო აწევთ, მაგაზეც თანახმო ვართ უკვე, იმიტომ რომ ჩვენთვის უკვე ინტერესი აღარ არის 4%, 5%, 7%, 8%, აღარ არის ინტერესი. ჩვენ თუ მოვართ, უნდა დამანგრეველად მოვიდეთ უკვე. საჭიროს არ არის აუცილებელი, რომ მიიღო 50%. საკმარისია რაღაც პროცენტს გადავწვდეთ, ხო იმ ქართულ ოცნებიდან გასული ადამიანები, რომლებსაც არანაირი სიმყარე არ გააჩნიათ და იქიოს ვიტყვი ნაციონალურ მოძრაობაზე, ხა ჩამოთვალე თუ პოლიტობრები, არანაირს რო იგრძნობენ, რაღაცა იცვლება, ხო აი რიგები დადგება ამოფის და პირდაპირ ვიძახი, აუცილებლად რიგები დადგება და ისინი მიჩოულები არიან ამას. ეს არის ორივე არის უმდაბლესი ხარისხის დაშენი პარტია, უმდაბლესი ხარისხი, რომ ეს ადამიანები გახდიან და გუბასამიკიძეები არიან კოლექტიური. პირდაპირ ხა თათესაც შეურაცხყოფოს ყველას ვერ ვიაყენებ, მაგრამ ნუ გუბაზები არის, გაგუბუსებულები არიან სუყელა, ხო აი ეს ადამიანის სახე დაკარგული აქვს უკვე, ხო? ის ორბალოსიანი ველი, რომელიც ახლა სახეზე გვაქვს, სწორედ ქართული ოცნების დამსახურება, როდესაც 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ისევ გვერდით დაიყენა ნაციონალური მოძრაობა და ისევ არ დაუშერა პროცენტები. ამ პროცესებს ესეც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ამას ეც რომ გითხრათ კობახიძის აი ამ რიტორიკაზე როგორი პასუხი გაქვთ თქვენ და რას პასუხობთ, როდესაც ის გეუბნება როგორც მე მინდა ისე უნდა მოგექცეთ? არაკაცებზე ზადო დერდები ლაბორატორია. მით უმეტეს როდესაც ვიცი რას წარმოადგენს კობახიძე და მთელი მისი ეს შანტრაბა. საი ჩოლებრი დიქტატორული ტონი ქონდა ხო მას, როდესაც მე საერთოდ აი ერთხელ თქვენ გახსოვთ ეს ფილმი ხო? წვანე მილი. აი თუ გადაავლებთ დაახლოებით ერთი ფოტოგრაფიულადაც ძალიან გავსვას. მაქსიმალურად რომ მავნებლობს ყოველთვის. და მე რასაც მიიღებს ფილმის ბოლოს, აი დაახლოებით ისეთი ვერი ირაკლი კობახიძე. ხანდახან მეჩვენება, რომ ალბათ ოცნებას განგებ ყოველთვის და ყველა მაქსიმალურად ზიზღი და უნდობლობა გამოიწვიოს ხალხში მის მიმართ კი არა. თლიანად აი ოცნების. კი ბატონო, გამაღიზიანებელია ეს საზოგადოებისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი რასაც სულ რეჩიტატივი და ლაიტმოტივად ვაყოლებ ხოლმე.
აი ეგეთ ისიც დინარაძეც თალაკვაძეც სად იყვნენ 2012-ში 2008-ში მაშინ როდესაც უნდათ პატრიოტთა ალიანსის სამართლიანობას ითხოვდა საზოგადოება მიცოდა კობახიძის მამა გიორგი კობახიძე დარჩენი ხო არავინ არ მიცოდა საიდან მოვიდა აი კვირიკაშვილსაც უნდა მოვკითხოთ მაგრამ კვირიკაშ თევზი თავიდან ყარსო მას შემდეგ რაც ჩვენ გავიმარჯვებთ არჩევნების გაყალბებასო ვერაფერი ეს ვერ მივიღეთ ჩვენ და ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანია სოციალური ვითარება ხომ ქართული ოცნების დაპირებები კარგად გვახსოვს 2011-12 წლებში და დღეს რა ვითარებაა ესეც კარგად გვახსოვს ანუ ამასთან დაკავშირებით ამ უსამართლობასთან დაკავშირებით პასუხი რა უნდა იყოს ჩვენი საზოგადოების უღრად 2020-ში დიახ და 2021-ში სულ ტყუილები არა 2020-ში და 21-ში უკვე ოცნება აღარც კპირდება არაფერს. აღარც კპირდება არაფერს. და მით უმეტეს ახლა მე ხანდახან ისთანა შაბეჯნობა ვაკრებ რომ იმდენად გაბრაზებულები არიან ხალხზე. რომ ნუ როგორც იქნება. ამიტომ სულ არ გამოვრიცხავ. რომ ხვა ზეგ ბაზა ერთი კვირის შემდეგ ვიღაცა დაურეკოს კალიდეგნალი მივა თქვენ ახლა ამას არ მოსწებიხართ მე მოვესალ მაგალითად შევარდაძეს არ მინდა დავასახელო ახლა ის მინისტრი მოხსნა მინისტრი თქვათ 11 წელზე მოვიდა ამერიკის ოლქში მაილსი და 12 ნახევარზე ის მინისტრი უკვე თანამდებობაზე იყო არ მინდა დასახელება რო დამთავრდება ეს ხელისუფლების პასუხისმგებლობაა როდესაც მონურ მორჩილებაში არიან უცხოები არ ყავთ ხელისუფლება ეს არის რაღაცა ეფემერული წარმონაქმნი არ არის ხელისუფლება ისიც რა მინდა გკითხოთ ხელისუფლება თუ არ უყავს მაშინ როგორ უნდა მოიქცეთ და რაში ხედავთ გამოსავალს აი ბატონი მალხაზი საუბრობდა რომ 17 დეკემბერს პატრიოტები ემზადებიან საკმაოდ მნიშვნელოვანი გეგმის პატრიოტები ემზადებიან და ხალხი ემზადდება კი ბატონო მე სულ მეკითხებიან რას აპირებთ, იმიტომ რომ ახლა ხომ იცის, ეს სულ იყო, რა ვქვი, ამის მოთხოვნილება. მითუმეტეს ახლა ის თქვენ რომ ჩაატარეთ გამოკვლევა, თქვა ხო არ ჩაკეტებით, ეს მთლიანად მეთქი მემკითხეთ ამდენი წელი სტუდენტებთან. საერთოდ ვინმეს ახსოვს სტუდენტი, როგორც ასეთი, თქვენ ძეთ რამდენი არის სტატუსი შეჩერებული? 80,434 სტუდენტი. ასე ბევრია. 80,434 სტუდენტი. როდესაც წელიწადში აბიტურიენტებს მე გულისხმობ, აი სკოლა დამთავრებულებს, ის კი არა, თოთ პირველ წელს ვერ მოეწყობიან და მეორე მესამე წელს. ძირითადად მიზანია 21,000-მდე აბიტურიენტს ანუ სკოლა დამთავრებულს უშვებს ქვეყანა. 80,434. ეს არის სექტემბრის დაახლოებით 15 სექტემბრის სტატუსი შეჩერების ძირითადი მიზეზი რა არის ბატონო? ახლა გეტყვით მარტო ეგ არა. პირველი რასაკურველია ფული, მეორე, აი თქვენ ახლა მშობლები ხართ, ხო? თქვენ გინდათ თქვენი სტუდენტი, თქვენი შვილი, რომელიც ვითომ სტუდენტია და ლექცია გრძელდება 2:50 წუთი. დიახ. აი ამ ასე ვთქვათ, ზუმის პირობებში ლექცია მიმდინარეობს 30 ან 40 წუთი. სტუდენტი, რომელიც მოდის რეგიონიდან, მე ახლა უბრალოდ აქტიური ლექტორი ვარ იმდენად, რამდენად მე არ ვერთვები ამ ზუმში. მე თვითონ ვარ განაცხადე და ასე ვთქვათ, კერძო პრაქტიკას ვეძებ. მაგრამ სტუდენტები, რომლებიც თქვათ არიან სენაკში, ბოთში, იქ აჭარაში, ისინი არ ჩამოდიან. რომ ჩამოვიდნენ, შობელს სჭირდება. უნდა გადაიხედოს ბინისკირა. ყველა ხოთველი შარცოლობს. კვება ჭირდებათ. სახელმწიფო უმაღლესში უნდა მივიდეს, უნდა წამოვიდეს. არ არის ამდენი ფული. მით უმეტეს შარშან ამ ეგრეთ წოდებული ამ პანდემიის დროს სადაც გააკეთეს. რას გულისხმობთ? ყველაფერი დაიკეთეს. ხალხი დარჩა უსამსახურო. ახლა ეს პასპორტები ეს ფაშიზმის უმაღლესი გამოხატულება.
ფაშიზმია COVID პასპორტები. ჩემთვის ეს ფაშიზმი. Და თქვენ ხვდებით და ხედავთ რა ქვია ტელევიზორში რა ხდება ევროპის. ეს უბრალოდ გეუბნება ჩვენ ვიცავთ ამით საკუთარ მოქალაქეებსო. კაროჩი და გამოსავალი არის მხოლოდ ეს. ა უკაცრავად ეს ის სამი ეპიდემიოლოგი არისო, აცას თუ გაიკეთებ დრო, საერთოდ აღარ შეხვდება თუ არაფერიო. ყოველ დღე და დღეში შვიდჯერ ოცვიან რა ქვია პირფიდას. დიახ. აი ამათი პასუხისგებლობაც უნდა დადგეს. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ხელისუფლებამ COVID პანდემიის პრევენციის პროცესი გამოიყენა და ვერ წარმართა გამოიყენა და ის პრემიერ-მინისტრი რომელმაც ეს გამოიყენა დღეს ის უკვე ძალგებარდია რაში გამოიყენეს ბატონოსაცა რაში უომრავი ფული შევიდა არიცით ჯანდაც სოფლი ორგანიზაცია საკმაოდ დიდი ფული გამოიწვია და დღემდე გზალდება ეს. დილეა. მე მარტო ენის ასტრონომი კი არა მყავს, რა ვიცი, მეგობრები. ბატონ მახაზ, მე მინდა გკითხოთ იმ პარლამენტზე, რომელიც დღეს ჩვენ მივიღეთ მთელი აი ამ პროცესებიდან გამომდინარე, გაყალბებული არჩევნების ფონზე ჩვენ მივიღეთ პარლამენტი, რომელიც აბსოლუტურად უფუნქციოა. აი ამაზე მინდა გკითხოთ. ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც დღეს პარლამენტში არიან წარმოდგენილები, ნულოვანი რეიტინგის მქონე პოლიტიკური პარტიები. ლელო თუნდაც გირჩი, რომელიც არაფერს არ აკეთებს საზოგადოებისთვის, სასარგებლოს, ისეც რომელიც საზოგადოებას კეთილდღეობას მოუტანს. რას წარმოადგენენ ეს ადამიანები საერთოდ რაიმე კეთილდღეობას უნდა ველოდოთ მათგან და რატომ არის პარლამენტი აი ასეთი უფუნქციო თქვენს შეამჩნევთ ალბათ სასიკეთო ცვლილებები არაფერი არ შეიძლება ამ პარლამენტზე მინდა ხო მათგან არა მათთვის კეთილდღეობა იქ თავარი უსაქმური ამ პარლამენტში ქართული ოცნებაა ხო ჩვენ ნახეთ რომ განდევნეს თავიანთი რიგებიდან მებრძოლი ადამიანები ვისაც სიტყვა ეთქმოდა ხო რეალურად და დატოვეს ყობახიძე და დინარაძე რა კანონ პროექტებზეა საუბარი როდესაც გაჟღენთილია მარიხუანა სულის არომატით პარლამენტის დერეფნები ამაზე არაერთხელ მისაუბრია მე და გასაბერი ეკლესიის გახსნას გეგმავენ წუწაობენ ბორდელებს ქმნიან პარლამენტში პირდაპირ მნიშვნელობა მარიხუანას კულტივაცია ვის უნდა და ისეც კარგად ვარ ბიზნეს უნდა და ისეც და ბიზნეს პროექტი არა არა ბოლოს და ბოლოს ყველა ადამიანების სურვილებს ბატონ ზაზა თქვენ სწორად ბრძანეთ დიახ ბატონ ზაზა ბოდიშ ბატონ ახას თქვენ სწორად ბრძანეთ რეალურად ეს პარტიები არიან ქართული ოცნების სურვილების გამხმოვანებლები და მე წეღანა სწორად ამ საკითხზე საუბრობ ჯანსაღი ოპოზიცია მათ პარლამენტში არ შეჭirdებოდა. იმან შეიძლება? თქვენც ასე ფიქრობთ? გასაკურველია, მარტო მე გავფიქრო. 80% ამას უნდა რომ შეატრიოს პარლამენტში, თავის ზოგიერთი პარტიის. კი, დავუბრუნდი ამ საკითხს ბატონ მახაზ. ივანიშვილის. აი ეს პოლიტიკოსები მოუტანენ თუ არა რაიმე კეთილდღეობას ჩვენს ქვეყანას. მე პირდაპირ ვიცი თქვენ ახალგაზრდები ხართ, ეხლა მე და ზაზას ცოტა აწლები მეტი გვაქვს და უფრო გვინდა არ გვინდა ის გვაქვს ნანახი, რასაც თქვენ ვერ ნახავთ. გარკვეული მიზეზების გამო არიყავთ უბრალოდ დაბადებულები. მე მინდა 30 წლის წინანდელი რაი და ახალი დაწყებული ეროვნული საბჭოთა კავშირი დაიშალა რამე და იყო ესეთი პოლიტიკოსი, ნუ ცოცხალია, ერთა კარგად ამბობს არაფერს არ ვერჩი, მაგრამ ნუ ცოტა ისეთი მხიარული პოლიტიკოსი იყო დღევანდელი გადასახედი და მე და ერთი პერიოდი ყირო და მიშა მაგარია, მე გაჩერდა მიშა დამპალიაო რაღაც. ვერ ნუ ვერ გაიგებ ეხა დღევანდელი ირაკლი წერეთელი ესეთი ადამიანი იყო სხვაჩვენს. საკმაოდ ისეთი მყარი პოზიციებით ეროვნულ მოძრაობის სათავეებთან იდგა რეალურად 9 აპრილს ვინც მიკროფონი ვერავინ ვეღარ გაბედა თქვა აიღო და ჩვენ არსად არ წავალთ თქვა აი ის ირაკლი წერეთელი და ირაკლი წერეთელი ყირო და ამერიკას უყირო და საასრაფოდ ეხლა მოითო და ნატოს ბაზები დაქო დააყენე თუ რა. Ну, машин, асе ту исе жасаги საზოგადოება ამას და ცოტა საბჭოთა კავშირის ახალი დასლის ფონზე ხა ნატოს ბაზები მოიყვა და აღენე არა ძალიან არასერიოზულად უყურებ და რეალობა პრინციპში დიდათ არ შეცვლილა, იმიტომ რომ ნატო თვითონ გეუბნება პატიოსნად, რომ არას პირდაპირ არას არ არის საერთოდ დიპლომატიურ ენაში სიტყვა არ ფუნქციონირებს და 25-30 წლის შემდეგ, ანუ ქართული ენა როცა რაღაც არსებობს გაეროს პონაცემებით, ისა შეიძლება ვიფიქროთ და რაღაც ისეთ პატიოსო პასუხებსგან განსხვავებით ქართული ექსპერტებისგან, რომელიც ნატოელი ექსპერტებისგან, ეგრეთ წოდებული დაირქვეს ეგეთები რა, თქო ბათუ კუთელი რაღაცები, რაღაც ისულელებს ნატოს კარტან ისე ახლოსავად რო გაიღოს შემდეგ თავში მოხვდეს. რაღაც ისულელებს ახალ ტერმინებს იგონებათ, ან ნატოს კარტან ჩვენ სიახლოვის შესახებ რაღაც ეროტიული ტოლვა ამ კარებისადმი, მაგრამ არსად ეს კარები ბუნებრივი არ არის. ვერის თქვა მინდა 30 წელი გავიდა ირაკლი წერეთელის ამ აკვიატებული აზრიდან რომ სასტრაფო ნატოს
Ozdatitlis, mere, ai concaușit, mașin concaușit, duane, mamuca hazaradze, gepe, concaușit, duane, ha, costa o schart, ha, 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 დაბრუნებაც არ სულ შეგი მე რამდენი წელიწადს აგვიყვანო ის ვერ ხდება ამას იცი მართლა გონიო რაღაც ახალი შემოგთავაზ აი როგორი გამწყენებული სახელი გორძე ბატი ჯაფარაძე ერთგა ისეთ სიმპათიური კაცია რაღაცა დიდი არ ვიცი ხა ფინანსურად ინტელექტუალურია მაგრამ პოლიტიკურად ინტელექტუალურ ზავად არ მიმაჩნია იქ ახლოვიათ რაღაც ადამიანები რომელ ფინანსურ ჯგუფებთან ყოველთვის გამორჩევიან მიზიდულობის მაგნიტური ძალებით აღარ მინდა გვარები ჩამოთვალო ყველა ვიცით ეს ხან ახალი მაგდენებს ეკრობიან და ხალვისა ეკრობიან და ხალვის მუნდა ეს პარაზიტები რო არის ხვის ის სისხლთო იკვებებიან რო ეხა და გონიათ მართლა დაიჯეს და ანუ 30 წელი გავიდა რომ მისულიყო ერთ-ერთი ყველაზე ოდიოზური და იმამდე და მიეჩნია თანამედროვეობის პოლიტიკოსად რა ირაკლი წერეთას მიაღწია 30 წლის შემდეგ ანუ საწარსულში ადამიანი როგორ არა ადეკვატურია წარმოიდგინე ხა თქვენას არ იცოდეთ რა თქმა უნდა ხო აი იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ უნდა ჩემისაზრით აი ვალდე სავალდებულო უნდა იყოს მის აი ისტორიის გამეორებაც ხო ყურება ამ ყველაფრის და ბაბადია და ეხლა ნუ ის მითიური ნატო კიდევ იძახის აი ძალიან მაგონებენ ეს ადამიანები ვისაც მართლა ჯერათ მაგრამ ეგეთები თითქმის არ არიან იმიტომ რომ ესენი ძირითად დაფინანსებული ენჯიოშნიკი და გარეთ გონია ეხა ხაზარაძეს ჯერა ნატო რადგან ახსენე ეხა გონია რომ ნატო შემოიყვანს და თიბისის მინდა გითხრათ ბარათებით ირბენენ ნატოს ისენი კი გასაგებია და კრედიტებს თიბიში აი ბატონო მალხაზ, რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა რამდენიმე დღის წინ. მან პირდაპირ მოუწოდა ნატოს დოკუმენტის დონეზე უარი თქვა საქართველოს და უკრაინის ნატოში მიღებაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში უშინ გავრცელდა პუტინის მიმართვა ნატოს მიმართ. Სწორედ ამას გულისხმობს საგარეო საქმეთა სამინისტრო გავრცელა. ვიდრე ამას ასე ვთქვათ ტასი ანუ საყდესი Putin ხომ არ არის პატარა ბიჭი რომ ისე დაიმუქროს რომ შემდეგ ამას არაფერი არ მოყვება. Ილია, ჩემთვის დასაფრთხეები და გააფრთხილა ნატო. ჩემთვის არავითარ შემთხვევაში არც იფიქროთ ნატოს გაფართოებაზე. აქ ეხა ჩვენთვის ძალიან ცუდი ფაქტორი ხდება, ეხა თუ ანალიზ გავაკეთებთ, ეხა ჩვენი პარტიისთვის რაც არ უნდა გვაბრალონ რუსეთუმებიო და პუტინთან გვინდა საუბარი, იმიტომ რომ ის არის ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებული ნაწილი, ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები და ეს არის ის ადამიანი, ვის ხელშიც არის ეს ოკუპაციას მოხდენაც, ოკუპაციის განოკუპაცია, განთავისუფლება, ვის ხელშიც არის რეალურად, ხო? ჩვენ შეგვიძლია დეოკუპაცია რა. ჩვენ შეგვიძლია ჩავიდეთ მაგალითად და ვესაუბროთ უსასოდ ისლანდიის პრემიერ-მინისტრო, აი აფხაზეთ ხო ჩვენ ეს გეტყვის კი ჩვენია და ბედნიერი სახით დავბრუნდით რომ ისლანდიის პრემიერ-მინისტრო, მაგრამ არაფრის მომცემი არ არის. აბსოლუტურად ის ისლანდი იმას არ წაურთმევია და არ დამბრუნებელი არ არის არაფრის. ხო და ნუ ამისთვის რომ ჩვენ ერთადერთი პარტია დავრჩით ამ სივრცეში რა დღეს საქართველოში აი რომელიც არ ვაღიარებთ და არ ვეგუებით საქართველოს დაშლას ერთადერთი პარტია განსხვავებით სხვებისგან რომლებიც რაღაც მეხუთე პუნქტის ამოქმედებაზე არ გვინდა აფხაზეთი უკვე ნელელა გვაპარებენ სხვადასხვა დოზით ეს შპრიცებიც ეყავთ უკვე ვენებში ახალგაზრდების რომ რა ის აფხაზთა მოდი ესე ვთქვათ ადამიანი რომელსაც ვერ აღიქვამს ეხლა მე რომ დავიბადე და იმ საქართველოში დავიბადე მაგალითად ტაო კლარჯეთზე ვერ აღვიქვი ისეთი ტკივილით სწორად გავიგე ვლადიმერ პუტინის და რუსეთის განცხადებაზე კითხეთ მე ეს რა საფრთხის შემთხვევაა? არა, საფრთხეს ვამბობ, ეხა რეალურ საფრთხეს ვამბობ. ჩვენ და არ გამოვრიცხავ რომ ნატო მოუწეროს ხელი რაღაცის საფასურად, ჩვენ კარგავთ პუტინთან იმ სავაჭრო კოზისო, ჩვენ გვაქვს შანსი ნატოს წევრი გავხდეთ, მაგრამ ჩვენ ვიტყვით უარს შენ თუ და ეს უკვე ვაჭრობის თემებია, ხო? მეთანხმებით, ხო? ხვდებით ალბათ. ალბათ, შენ რაღაცა ისეთი მომხიბლელი უნდა შეთავაზო იმას, რომ ისაც წამოვიდეს ამას და. ანუ ყველა კოზირს კარგავ. შენ როდესაც ყველა კოზირს კარგავ.
მიტომეთეს ჩვენ და უნებურად და საქართველოს არაფერ შუაში არ არის და საქართველოს ბრალი არ არის თქვა ჩვენი რომელიღაც მეზობლის გარკვეულეს ერთი გადაცემა შეიძლება მიეწყო სამას მოკლედ ვიტყვი მაგალითად რა აზერბაიჯანმა რომელმაც დასავლური კურსის გუამიდან გამოვიდა დაამთავრა ეს გუამი რაღაც გუამი გეხსოვებათ ეს უკრაინა საქართველო აზერბაიჯანი ნუ რუსულ ენაზე და მოლდავეთი ეს ქვეყნები იყო და სხვა ჩვენ სამი საფასურად მან ყარაბახისში წარმატებებს მიაღწია რეალობა რაც არის ჩვენ დავკარგეთ დასავლეთისთვის ერთ-ერთი მთავარი ინტერესი რაც იყო კასპიის ზღვაზე გასასვლელი კასპი როდესაც მისი მოკავშირეა თურქეთი მისი მოკავშირე იყო იმ მომენტისთვის ჩვენსავით ცდილობდა ყოფილიყო აზერბაიჯანი და ის რომ კასპიის ზღვაზე გასულიყო შუაში გაჭხერილი ყელში გაჭხერილი ბევრი ქვეყნისთვის საქართველოს უნდა ყოფილიყო ბათი მომხრე როდესაც აზერბაიჯანმა განაცხადა რომ არა ნუ დამთავრდა მე აგერ რუსეთთან შენი რათა ვარ დალაგებული რეალობა რაც არის თვალი გაუსწოროთ საქართველოს თავის თავად ეს გამტარის ფუნქცია დაკარგა და დასავლეთისთვის გარკვეულწია ჩვენ დავკარგეთ მომხიბვლელობა. ამას ანალიზ გაკეთება უნდა და წერა კითხვის უნდა უნდა, რომელიც ბაპატენდა ქართულ უცხოებაში და ნაციონალურ უცხოებაში შეიძლება ვიღაცებს აქვთ განათლება, მაგრამ არ ჭირდებათ ეს განათლება. ანუ უბრალოდ არ ჭირდება, მათ პოლიტიკურ კარადოებს არ ჭირდება. ისინი ამებზე არ ფიქრობენ და აი ჩვენ ეს ყველაფერი დავკარგეთ, ყველდა ნელ-ნელა კარგავთ და ეხა პუტინის ეს განცხადება ჩვენთვის ათმაგად საკითხია. მე იგი თუ მიიღებს ნატოსგან დადებით პასუხს რაღაც შეაინტერესებს ქართულ პოლიტიკოსებთან ან ვიღაც იმ ზელენსკისთან საუბარი. აი გეკითხებით რა. ერთი მიზეზი მითხარით რომ პუტინს აინტერესებს ამ ერთი ციცკნა ხა უკრაინა ერთი ციცკნა არ არის და მაგრამ ამას მშობა რა აქვს. აბ ერთი ციცკა პოლიტიკური ლიდერებთან საუბარი, როდესაც მიიღო თავის საპირწონე პოლუსისგან ის რაც ჭირდება. და ეს არ მიიღებს ამ თანხმობას. ამისათვის ჩვენ ვაჭრობის საშუალო ნეტა არ მიიღოს ნატომ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ნატომ პუტინის ეს მოწოდება არ მიიღოს, იმიტომ რომ ჩვენ გვჩება რომ ჩვენ თორმე ვაჭროთ ამ. ბევრი საუბარია. იგი მიგიხვით ბატონმა ხალხს. ბევრი საუბარია იმასთან დაკავშირებით რომ უკრაინის საზღვართან გააქტიურებულია რუსული არმია და იქ მობილიზაცია მიმდინარეობს. ხომ არ ფიქრობთ რომ თუ რაღაც გონივრულ პოლიტიკას არ მიმართავს საქართველოს ხელისუფლება და ამ საგარეო კურსთან მიმართებაში არ იქნება დიპლომატიური ნაბიჯები გადადგმული? ერთ მშვენიერ დღეს ვლადიმერ პუტინმა და რუსეთის ხელისუფლებამ მიიღოს მკაცრი გადაწყვეტილებები და ეს ნამდვილად არ იყოს საქართველოს ინტერესებისთვის. ილია, ძალიან მარტივად. აი სანამ გორის გადასახვევს მივახლოვდებით, სულ რაღაც 500 მეტრით გადმოანაცვლებს და მერე ბათუმში წახო. ერთმა გვაშორა. ილია, არავის ინტერესში არ არის დასავლეთში რომ რუსეთი შემოვარდეს საქართველოში, თუნდაც აი ერთმა გალც მოიყვან. აი ჩვენ ხელისუფლებას ცხვენი ამის გავჟღავება, თუმცა ეს არც სამხედრო საიდუმლო არაფერი. პირდაპირ ვიტყვი. ბიპის მილი, რომელიც არის, ნუ ბიპი მოგეხსენებათ, სოფლიოში უდიდესი, ნუ აი რა ორგანიზაციაც არის, ყველაზე ერთ-ერთი უდიდესი კორპორაცია. ბიპის მილი ორ ადგილას, სხვადასხვა მანძილზე ეს რამდენიმე ასეული მეტრებია ორივე შემთხვევაში. მოხვედრილია ოკუპირებულ ზონაში, წარმოიდგინეთ. კი, კი. იქ ვიღაცა სეპარაოს რომ მოუნდეს, იქ ცხოვრობს, ეხა ოსმე ეთნოს არ ვეკები, რა თქმა უნდა, იქ ცხოვრობ ადამიანს რომ მოუნდეს, ან ვიღაც რუს თრალს რომ მოუნდეს, რაღაც ნავთობი რა. მივა გახრიტავს და ვინ არის გამკონტროლებელი? მოხვედრილია იქით აფხა, წარმოიდგინე. ეხა ვის აწყობს ეს ესე ჩვენი განადგურება, რა თქმა უნდა, ნატო ეს გარდა სამხედროსი ეს არის მთელი სტრატეგია. რა თქმა უნდა, არავის არ აკვირდებით. ძალიან გეხოცა მილია დავამთავრებ ამ წინადადება, შენ კითხვა თავს და მინდა გიპასუხო. მივებათ უკრაინას, უკრაინასთან შეიძლება დღე-დღეზე ომი დაიწყოს. არის ამის ყველანაირი, ყველანაირი მიზეზები და ჩანს რომ ეს შეიძლება მართლა დაიწყოს, დიდი ალბათობა აქვს ამ ომის დაწყებას, მაგრამ მე ვარ აბსოლუტური წინააღმდეგი ჩვენ მიბმას ყველანაირად უკრაინასთან. უკრაინა უკრაინა ჩვენი მეგობრული ქვეყანაა თუ რაც არ უნდა იყოს. ჩვენ ჩვენი პოლიტიკური ჩვენ უნდა ვქონდეს. მე მახსოვს აი ექსპერტებს მინდა რომ ზოგ ვისაც თმები აქვს თმებით მოვატრიო და ვისაც თმები არა პაჩურის თქვით მოვატრიო და პასუხი გავაცემინო იმაზე. საქართველოს ბედი ყირიმში წყდება. დედის შენისა როგორ გადაწყდა გამეცი პასუხი? აღარ არის ყირიმი, ესე იგი საქართველოს გაქრა. რო ყვიროთ და წიოდით ყირიმში წყდება. მიპასუხეთ ახლა როგორ გადაწყდა? აი ექსპერტები როქვიათ. შე ჩემისა მართლა ხო გავიდა ერთი თვე ყირიმი აღარ არის ხო? ახლა რას ამბობ? აი რა იმ სიტყვაზე რო ლაპარაკობდი ხო უნდა აგო პასუხი რაღაცაზე ვსაუბრობ, მაგრამ ჩვენთან არ არის არავინ პასუხს არაგებს ხო? ანუ არ არის და ყირიმში არ წყდება. საქართველოს ბედი წყდება საქართველოში. საქართველოს ბედი არის ქართველთა ხელში. უბრალოდ იმდენად დათკუნული, იმდენად ამ ეკონომიური გაჭირვებით და ამ ცირკებში გადაყვანილი, იმიტომ რომ
უმაღლესი კატეგორიის, მე კიდევ ამბობ რა, ახლა ვერავინ სააკაშვილს ვერ წავართოს, დედამიწაზე ერთ-ერთი წამყვანი შოუმენი იყო, ხო? წაგებული ომზე თბილისში გამოიყვანა უცესი ერაზი ხალხი, ვინმე იმ ხალხს, მე არასოდეს ის ხალხზე და ხალხი დახტო და გახარებულიო, გავიმარჯვეთო ხალხო. ამას ხო მომი ომი წააგე, კვდრები ხრია ბიჭები გახოცლებიან და თბილისში დახტოდნენ ადამიანები, ომი მოვიკეთო. ეს ხო დაავადების უმაღლესი ინსტანცია, იმის იგი დაღარ არის გაფრენა, მაგრამ იმ თოკი არა რომ ის ხალხი იყვნენ ცუდი, იმიტომ რომ სააკაშვილი იყო უდეს შარლატანი, ხო უდიდესი ბოროტება იყო. ეს ხო რეალობა ილია, მე ხო რაღაცას არ ვიგონებ ხო? არა, ეს ყველას კარგად გვახსოვს ნამდვილად. ეს ადამიანები კიდე მოგებულები არიან, ეს უმეტურობა ის არის, ის ადამიანები კიდე მოგებულები არიან. ჯერ არ დამარცხებულან, ხო? და ქართული ოცნებაც იგივეს იმეორებს, არ საუბრობს თავის მტერთან და პირიქით ვინ საუბარს დაიწყებს, მას ყველას ამუნათებს და აკომპლექსებს. აი პირდაპირ შეიძლება ამ სიტყვით თქვა კრიტიკულად მიუდგებიან ხოლმე იმ ადამიანს, რომელიც დაიწყებს იმაზე საუბარს, თუ კი მტერსაც უნდა ესაუბრო. ილიამ ძალიან სწორად თქვა, ძალიან დიდი საფრთხის შემცველია ის განცხადებები, რომელიც რუსული მხარის მიერ კეთდება და ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ თუ საქართველოში იქნება ნატოს საწვრთნელი ბაზები, ისინი ამას არ დაუშვებენ. ქართული ოცნების წარმომადგენელი გამოვიდა და რა მოხდაო კაცო, პუტინი დღეს არის, ხოლ არ იქნებაო. ეს მაშინ, როდესაც გუში, არ ვიცი უყურეთ თუ არა, რუსეთის ცენტრალურმა პირველმა არხმა და ხომ და არ 5-7 წუთის ეს იყო, პუტინი ამბობს, ახლა რუსულად ვიტყოდი, მაგრამ რისხვა ისევ თქვენ დაგატყდება, ამიტომ ქართულად ვიტყოდი. ფიქრობო, ვიყარო თუ არა კენჭიო. კი ბატონო. და თუ ჩემი მშობლები მომთხოვს ამას, იძულებული ვიქნები რომ ვიყარო კენჭიო. დიახ. თქვენ ესე წარმოგიდგენია? ვთქვათ და ვთქვათ და პუტინმა იფიქრა და ვარითქვა. როგორ გონიათ თქვენ? პუტინ ჯერ მისი ასაკი გაიხსენეთ. ვინმე ისეთი მოვა, ხო იყო მედოდავი, მე რა. ვიმართავდა ქვეყანას. ვინც არ უნდა მოვიდეს დღეს, მართველი ისე ვის იქნება. ბატონო ზაზა, ამ მითუმეტეს დღეს, როდესაც პუტინის რეიტინგი სასწაულად გაზრდილია. გაზრდილია? რა საკურველია, მარა? რა განაპირობებს ამ გაზრდილ რეიტინგს? აკი ამბობს დასავლეთი და დასავლეთის მედია რომ დიქტატურაა რუსეთში. თქვენ ასევე არ მოსწრები ხართ სახაროვი და ელენა ბონერი, ალბათ თქვენ წაგიკითხავთ. 9 აპრილის დროს ისინი აქ იყვნენ ჩამოსულები და ბატონი თამას გამხრელიძეს დამსახურებით და ამით მე შევხვდი მათ. უცხოელები იყვნენ ჩამოსული 9 აპრილი რო დატრიალდა მალხასახსულს შაბოვიდან. იყო თუ არა ეს და ეს ნივთიერება გამოყენებული, იყო თუ არა ეს ნიჩბები გამოყენებული და ძალიან ბევრი უცხოელი მოდიოდა და მოდიოდა. მაშინ სახაროვმა საქართველოს უწოდა მცირე იმპერია. დიდ იმპერიაში შემავალი მცირე იმპერია, ჩვენ და კიდე მოგონი მოდავეც უწოდა თუ არა. მერე ბონერმა და სახაროვმა და ეგრეთ წოდებულმა დისიდენტებმა. თქვენ ხარ გონიათ რომ საქართველოსელი რუსაც ლანძღავდნენ. ისინი კომუნისტურ იმას ლანძღავდნენ, თორემ რუსაც ისინი არ ლანძღავდნენ. კი ბატონო. და მათ თქვეს სულ რომ დაიქცეს ყველაფერიო, რუსეთიო არ დათმობსო აღმოსავლეთსო, არ დათმობს კავკასიასო. და მერე სახაროვმა დასწინა. Ну, а ეს მართლა რუსულად უნდა თქვა, для этого стоит только вспомнить два слова. Владикавказ, Владивосток. გასაგებია. ვასრულებთ გადაცემას და მე მინდა რომ 30-30 წამი რომელიც დაგვრჩა გამოვიყენოთ შესაჯამებლად თათია. დიახ, ამ ფონზე ერთი დასკვნის გამოტანა შეიძლება ბატონ ზაზა თქვენ საუბრობდით ახლა ამ თემაზე. ყველა კუთხით პრობლემა შექმნა ქართულმა ოცნებამ, იქნება საგარეო პოლიტიკა, ეკონომიკა, სასამართლო, სასამართლო სისტემა, რომელმაც ყველა ზღვარს გადააჭარბა შეიძლება ითქვას პოლიტიზირებული ყველანაირად. თუ გვინდა რომ აქედან გამოვიდეთ, თუ გვინდა რომ ერთხელ სამუდამოდ დაიძლეს ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი, იგივე ეკონომიკური კრიზისი, რომელზეც თითქმის წინა გადაცემაში, წინა ბლოკში მთელი 1 საათი ვსაუბრობდით, ადამიანების პრობლემები, რომელიც აწუხებს თითოეულ მოქალაქეს, დაუბრუნდეს ქვეყანას უმუშევარი ადამიანები, იგივე ახალგაზრდები და სხვა არაერთი პრობლემა, შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, უნდა გავაქტიურდეთ თითოეული მოქალაქე, ადამიანები აცხადებენ, რომ უნდა დასრულდეს ეს პოლიტიკური კრიზისი და ეს პოლიტიკური რეალობა, რომელიც დღეს ახეზია. მე ვეთანხმები ამ ადამიანებს, საქართველოში ნამდვილად ახალი პოლიტიკური დღის წესრიგის დროა და სწორედ ამიტომ არის საჭირო
პირდაპირა ჩვენი გააქტიურება. გავაგრძელებ იგივე პათოსს და მე მინდა საზოგადოებას მოვუწოდო და ვუთხარ რომ ალბათ დღეს არის ის დრო, როდესაც ყველამ ერთხმად უნდა მივიღოთ ახალი გადაწყვეტილება, ყველამ უნდა დავინახოთ რომ ხელისუფლება დღეს რომელიც ჩვენ ყავს უმრავლესობით წარმოდგენილი ქართული ოცნება, ის არის ძალაუფლების ხიბლში. ისევე როგორც ერთ დროს იყო ნაციონალური მოძრაობა, მათ გააგრძელეს რეჟიმი, გადაიბარეს რეჟიმი და ყველაფერი ძალიან კარგად მოირგეს, ხომ? ჩვენ უნდა დავინახოთ ეს, რომ გვაქვს შესაძლებლობა, რომ არსებობს გზა და ეს გზა არის იმაში, რომ ორივე პოლიტიკურ პარტიას, ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც უნდა უთხრეს ქართულმა ამომრჩეველმა და საზოგადოებამ უარი. რატომ ახეს? არ ვიცი, ესეთი ხუმრობა იყო, რომ მთელ სოფლიოს მასონები მართავენ და ვიღაც ქართულმა დაიჭირო, რომ რა უბედურები ვარ, მთელ სოფლიოს მასონები მართავენ და რატო გმართავენ ჩვენ იდიოტებიო, ანუ ესეთი ის იყო და ხო და ეხა ისე თქვა მინდა, აი თქვენ ამბობთ ეხლა, რომ თითქოს ქართულმა ქართული ოცნების მართველობა ჩემსაც ბიძინა ივანიშვილმა ყველაზე ცუდი რაც გააკეთა, მან მართლა აბსოლუტურად ესე იალქნიანი გემის მაგალითზე მიატოვა ეს იალქნები, მიატოვა საჭე და მე ჩემსაც ის თქვენ არ გჯერათ მართალია ამასში ვერ თავხდებით, მაგრამ ჩემსაც იმიტომ რომ თუნდაც ის ბევრი მიზეზია რომ მე ესე ვიფიქრო, მიტოვებული არის ეს თმა აწეწილ ვიღა სულელი ბიჭის ხელში და ბიჭუკების ხელში და ეს ბიჭი დაწინაურდა ამ ჯგუფებში თუნდაც, იმიტომ რომ საპარლამენტო და ისე მის დირექტორია, დირექტორია ფაქტიურად ჩვენ ყავს ნომინალური პრემიერ-მინისტრი, ნომინალური, იმიტომ რომ მის ხელში და არც ერთადერთი თავდაცვის მინისტრია მის დანიშნული და მის ხელში არც არავინ არჩეული, დანიშნული არც არავინ არჩეულა და არაფერი, ჩვენ ყავს ასევე ნომინალური მინისტრები და ჩვენ ყავს თუ აი კიდევ ვიძახი პარტიული ლიდერი, პარლამენტის თავმჯდომარეც არა, პარტიული ლიდერი არის, ეს ძალიან საშინელება არის. პარტიული ლიდერია ქვეყნის მართველი და მისი NGO-ებითაც დაკომპლექტებული ფაქტიურად ყველაფერი, ასე რომ ბიძინა ივანიშვილის უდიდეს უფრო მეტი დანაშაულია ყველაფერი რომ ხდებოდეს ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, არ იქნებოდა უფრო მეტი დანაშაულია რომ მან რაღაცა მიზეზების გამო არ ვიცი ეს ვიღაცა ოლიგარქიული მუქარები იყო რომ მის ქონებას დაემუქრებოდა თუ რა სხვადასხვა ქვეყნიდან ისო ჩრდილოეთიდან თუ დასავლეთიდან მან მართლა დაკტოვა და ბაპატიეთ აი ერთიან დადებაში და ერთ სიტყვაში დავამთავრებ ერთიან დადებაში დღეს ვართ უკიდურესად უმძიმეს მდგომარეობაში მართლა აი ზღვა გემი მიცურავს საით არავინ არ იცის და ეს გემი დიდხანს ვერ იცურავს დაიშლება და ჩაიძირება აუცილებლად თუ რაღაც არ მოხდა და კიდევ ამბობ რაღაცა აუცილებლად და ეს რაღაცა მე არ ველოდები რომ ზეცი და რაღაც ჩამოვარდება აუცილებლად აი მოქმედებას მალე დავწერ ჩვენი ხელი დიახ ბატონო საზა აბსოლუტურად დათანხმები აქ და მე მგონი აბსოლუტურად აი ის დრო როდესაც სერი უკვე უნდა გამოვიდეს თანდათან ეს მაინც მოხდება ეს მაინც მოხდება გამ ნუ გადავავატებთ და ბოლოს მე არ შემიძლია დღეს ძალიან ძიმედ გარი მე მინდა კიდევ ერთხელ რითაც დავიწყებთ გამძლეობა უსურვო ჩემს ირმას მის ოჯახს იმიტომ რომ აი მართლა უძიმესად გარი და ეს ძალიან დიდხანს ობიექტივის გუნდისთვის ნამდვილად ძიმედ ღია იმ კოტეინაშვილის ოჯახისთვის ირმა საქართველოს ჩაიხუტოს ჩვენი გოდიო და ჩვენი მაყურებლებისთვის და რადიო მსმენელებისთვისაც ძიმეა ეს დღე რადგან ჩვენი კოტე ინაშვილი, ჩვენი ერთგული მეგობარი, თანაგუნდელი ობიექტივის ერთ-ერთი დამფუძნებელი დღეს დაუკრძალეთ და ეს დღე არის ნამდვილად ძიმე ჩვენთვის, ვიმეორებ სიტყვების გამონახვა მიჭირს, იმდენად დიდია ემოციები. ვასრულებთ გადაცემას თათია არაბიძე, ლიზა კვესელავა და ილია ჩაჩიბაია ვუძღვებოდით დღევანდელ გადაცემას. ჩვენი სტუმრები იყვნენ ზაზა სიამაშვილი და მალხას თოფურია. ჩვენ ამ სტუდიაში პრობლემებზე ვსაუბრობთ ძირითადად, თუმცა მინდა ჩვენი მაყურებლები და რადიო მსმენელები დასასრულს დავაიმედო რომ მაინც ყველაფერი კარგად იქნება, მთავარია ჩვენ ვეცადოთ, ვიბრძოლოთ, ვიმოქმედოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის, ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.